მოუსმინე წარმატების ფორმულას. დასახე მიზანი ჩვენთან ერთად და აირჩიე არსებული წარმატების ფორმულა. წარმატების ფორმულა კვანცალაღიძესთან ერთად. წარმატების ფორმულა ზუსტად 19:11 და 11 წუთზე ჩვეულებრივ სამ წარმატებულ კომპანიებთან და სასარგებლო მაგალითებთან ასოცირდება ჩვენი გადაცემა. ვდგამთ მორიგ წარმატებულ ნაბიჯს, ბუნებრივია და საინტერესო კომპანიის ისტორიას ტრადიციულად ჩვენ სასარგებლოდ ვისმენთ, ესეც არ უნდა გამოგჩეს. მონაცემები გადაცემის პირველი ბლოკი და შეგახსენებთ კვანცალაღიძე. მონაცემები. Маша, ასე ახალი ნათების აღმასრულებელი დირექტორი ბატონი თემურ არდოტელი სტუმრობს დღეს გადაცემას. მოგესალმებით ბატონო თემურ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. ვიცი რომ ახლახანს დაბრუნდი ჩვეულებიდან შეიძლება ასე თქოს და სწორედ დღეს იქნებოდა ყველაზე რთული და მძიმე დღე. სწავლა განათლებით დაიწყოთ, სამუშაო გამოცდილებას გადავხედოთ და დღევანდელ რეგალიამდე მოვიდეთ. Მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ამ საინტერესო გადაცემაში ჩემსაც ასეულობა მონაწილეობის მიღება და ჩემი კომპანიის წარმოდგენა. უღმესი მადლობა ბატონო თემურ. სწავლა განათლება სად მიიღეთ და შემდეგ რა სამუშაო გამოცდილება გქონდათ? სანამ დღევანდელ რეგალიამდე მოხვდებით. ჩემი ძირითადი განათლება დაკავშირებულია ფინანსურ საქმიანობასთან, ფინანსების სფეროსთან. ვარ ფინანსების სპეციალისტი, ამ მიმართულებით მოსწავლე განათლება მიღებული და იმ კომპანიაშიც, რომელშიც ამჟამად მოღვაწეობ და წარმოადგენ კომპანია ახალი ნათება, ამ კომპანიაშიც მოვედი სწორედ ფინანსური კუთხით, ამ სფეროში საქმიანობით დაიწყე ჩემი მოღვაწეობა და შემდგომ განვითარდა ჩემი კარიერა უკვე. ეს წარმოადგენ ამ კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი. დიახ, როგორც უკვე აღნიშნე, ახალი ნათების აღმასრულებელი დირექტორი თემურ არდოტელი სტუმრობს გადაცემას წარმატების ფორმულა. საღამოშვიდობის. ეთერშია წარმატების ფორმულა. გვანცა ლარიზესთან ერთად. მაშასა კომპანია ახალი ნათება 1999 წლიდან არსებობს ქართულ ბაზარზე. კომპანიამ წარმატებას მოკლე დროში მიაღწია განათებისა და არქიტექტურის სფეროში. როგორი იყო პირველი ნაბიჯები ბატონო თემურ და რამდენად რთული იყო დამკვიდრების პროცესი? თქვენ დეტალურად გეცოდინებათ პირველი ნაბიჯები კომპანიისა, რომელიც დღემდე ინარჩუნებს წარმატებულ და პოზიტიურ ადგილს. მართლაც რომ საინტერესო და მისაბაძი გზა განლო კომპანია. დღემდე მისი დაარსების დღიდან ეს საინტერესო გზა დაკავშირებულია ბიზნესის კეთების დიდ მოტივაციასთან, რეალურად როგორც თქვენ ხომ ნულიდან საქმის დაწყებასთან. რამდენად განებივრებული იყო ქართული ბაზარი იმ დროს სწორედ ამ მიმართულებით? ამ მიმართულებით მაშინაც 90-იან წლებში მოგესწრებათ ქართული ბაზარი რეალურად განვითარებული ძალიან ნაკლებად რომელიმე მიმართულებით იყო, მით უმეტეს ამ მიმართულებითაც და აქაც თავიდანვე კომპანიის დამფუძნებელმა და იმ გუნდმა ვინც დაიწყო საქმიანობა თავიდანვე აირჩია რომ გადაედგა შედარებით უფრო რისკიანი საინტერესო ნაბიჯები, რაც გულისხმობდა ბევრი შედარებით ასე ვთქვათ ვის საშუალებასაც იძლეოდა ის მოცემულობა და ის არეული წლები საინტერესო ახალი პროდუქციის შემოტანა. თქვენ შემთხვევაში რისკი ხშირად ამართლებს ბატონო თემურ? ჩვენ შემთხვევაში რისკი როცა ამართლებს ეს ჩანს გამართლებულად და წარმატებულად, როგორც ყველგან ხდება ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის არ არის წარმატებული ნაბიჯები, არის გარკვეული შეცდომებიც, მაგრამ ძირითად შემთხვევაში სტრატეგიულ დონეზე გადადგმული ნაბიჯები და მიღებული გადაწყვეტილები რეალურად ამ გადასახედიდან ვიტყოდი რომ შეფასდებოდა წარმატებულად. სირთულის დროს როგორი ქცევით თქვენ როგორც ხელმძღვანელი? სირთულის დროს ვცდილობთ რომ ყოველთვის ვიპოვოთ გამოსავალი, რეალურად გავაანალიზოთ დროულად მიღებული გადაწყვეტილების პრაქტიკაში იმპლემენტაციის ხარისხი და მაინცდამაინც სანამ არ გადაიჭექება ურემი, მანამდე არ მივიყვანოთ საქმე და თუ რაღაცა ასე ვთქვათ არასწორი მიმართულებით მიდის პროცესი, იქვე ვცდილობთ რომ მივცეთ სწორი მიმართულება. ხელის ჩაქნევამდე არ მიდიხართ, რაც მთავარია? ხელის ჩაქნევა, რეალურად ხელის ჩაქნევა და ბიზნესში წარმატების მიღწევა, ეს ორი ურთიერთგამომრიცხავი ქმედება არის. მოუსმინე წარმატების ფორმულას, დასახე მიზანი ჩვენთან ერთად და აირჩიე არსებული წარმატების ფორმულა. წარმატების ფორმულა, კვანცალაღიძესთან ერთად.